არჩევნებისთვის გახსნილი 3031 საარჩევნო უბნიდან 2263 უბანზე კენჭისყრა სრულად ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით გაიმართა. კენჭისყრის პროცესს აკვირდებოდა 76 საერთაშორისო ორგანიზაციის 1700-ზე მეტი დამკვირვებელი. 110 ადგილობრივი ორგანიზაციის 23 000-ზე მეტი დამკვირვებელი. ასევე პროცესი გააშუქა 176 მედია ორგანიზაციის 2800-ზე მეტმა წარმომადგენელმა. ელექტრონულმა ტექნოლოგიებმა გამართულად და ხარვეზების გარეშე იმუშავა. სწორედ ტექნოლოგიების გამართული მუშაობის შედეგად შესაძლებელი გახდა არჩევნების წინასწარი შედეგების საათსა და 45 წუთში გამოცხადება. ელექტრონული აპარატებით დათვლილი შედეგები სრულად დაემთხვა ბიულეტენების ხელით დათვლის შედეგად მიღებულ მონაცემებს, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ელექტრონული ტექნოლოგიების სანდოობასა და უპირატესობებს.